სახელითა მამისად და ძისად და სულისა წმინდისად. ამინ. როდესაც ჩვენმა პირველმა მშობლებმა სამოთხეში ყოფნისას ვერ მიიღეს ღვთის სიტყვა და იმის მაგივრად, რომ შინაგანი სრულყოფილების გზით, რომელიც ღმერთთან ურთიერთობას ნიშნავდა, განღმრთობილიყვნენ და საკუთარ თავში ღმერთი მოეპოვებინათ. ამის მაგივრად მათ სიცოცხლე თავის გარეთ ეძებეს და შესაბამისად დაკარგეს თავის შიგნით სამოთხე და ის დაკარგეს შემდგომში გარეთ. იმის მერე მრავალი წელი გავიდა და დღემდე ადამიანი სამოთხეს, ანუ ბედნიერებას, ასე რომ ვთქვათ, თავის გარეთ ეძებს სულ მუდამ და სად ეძებს ისიც არ იცის. უამრავ თეორიას იგონებს, პოლიტიკურ დოქტრინებს ქმნის, ათასგვარ ავანტურას ეწევა, რომ როგორმე ბედნიერება იპოვოს. ზოგი რაში, მათ შორის ცოდნაში, განათლებაში, ხელოვნებაში, ფილოსოფიაში. მაგრამ სამოთხე, ანუ ბედნიერება არსად არ არის. იგი მხოლოდ ღმერთშია, თან ისე უცნაურად, რომ ეს მხოლოდ მაშინ იქნება, როცა პლუს ღმერთი ჩვენში. ჩვენ ღმერთში და ღმერთი ჩვენში. ღმერთი არის სიცოცხლე. თავად ცოცხალი და არის სიცოცხლე. როცა ღმერთი მოვიდა ადამიანად, ჩვენ ძალიან ბევრი რამე გავიგეთ ღმერთის შესახებ. უпроსტოდ ყველაფერი გავიგეთ, რაც გვჭირდება იმისათვის, რომ ღმერთი დავიბრუნოთ გულში და ჩვენ დავბრუნდეთ ღმერთში. ღმერთი დავიბრუნოთ გულში და ჩვენს გულში იყოს სამოთხე. ჩვენ დავბრუნდეთ ღმერთში და ჩვენ ვიყოთ სამოთხეში. იგი მოვიდა ადამიანად და ჩვენ მას ჩვენთვის, ყოველი ქრისტიანისათვის უტკბილეს სახელს იესოს უწოდებთ. საერთოდ, როდესაც გონიერ ლოცვაზე წმინდა მამები საუბრობენ, ძალიან ბევრი მათგანი ამბობენ, რომ ლოცვა თავისი ისედაც ხომ მცირე სიტყვიანია, არსებობს 8 სიტყვიანი, არსებობს 5 სიტყვიანი და კიდევ უფრო მცირდება და ზოგ შემთხვევაში იგი მხოლოდ ერთ სიტყვამდე დადის, იესუმდე. სავსებით საკმარისია. ოღონდ რა თქმა უნდა, ეს ხელოვნურად არ უნდა მოხდეს. ეს ხდება მაშინ, როცა ამ სიტყვით მართლაც სუნთქვა და ამ სიტყვით გულის ძგერა, ამ სიტყვით სიცოცხლე ადამიანის მოთხოვნილებად იქცევა. რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან თანამშრომლობაა საჭირო უფალთან და გარკვეულად ძალდატანება, იმიტომ რომ ჩვენ დაცემულ ბუნებას ეს ხომ არ სურს, ჩვენ ხომ ეს ვიცით, მაგრამ მთლიანობაში თუ ადამიანი სწორად ვითარდება სულიერად, ამ მდგომარეობამდეც მიდის. და ჩვენ ჯერ კიდევ ხორჩი მყოფებს ძალგვიც დავიბრუნოთ სიცოცხლე, ანუ ღმერთი. სიცოცხლე, ანუ განკაცებული ღმერთი, იესო ქრისტე ჩვენს გულში. და იგი ჩვენმა გულმა იხილოს. როცა ჩვენ ვამბობთ გულს, რა თქმა უნდა, არ გულისხმობთ ანატომიურ გულს. იმის უფრო სიღრმეს, ჩვენი გულის კიდევ უფრო სიღრმეს. და როგორც გრიგო პალამა ამბობს, გულის გულში და კიდევ უფრო სიღრმეში. აი ეს კიდევ უფრო სიღრმე ადამიანური ბუნების ის წიაღია, რომელსაც ჩვენ სულს ვუწოდებთ. რომელიც არ გაისინჯება, ხელით არ მოისინჯება, რომელიც ამ სამყაროშია, მაგრამ თავისი პოტენციით სამყაროს მიღმიერია, იმიტომ რომ მას შეუძლია სამყაროს მიღმიერი არსებობა. მთლიანობაში სამყაროს მიღმიერად, ამგვარი სამყაროს მიღმიერად ჩვენი ხორციც იარსებებს, როცა განიხვდება, მაგრამ დღეს ჩვენ სულს ამის უნარი აქვს, მაგრამ მხოლოდ მას შემთხვევაში, თუ ის ღმერთთან ერთად იქნება, თუ ის დაიბრუნებს იმ მდგომარეობას, რაც მისთვის წესით ბუნებრივია. სწორედ მასში, გულის გულში და კიდევ უფრო სიღრმეში
მკვიდრდება ჩვენში, უпроსორად არის დამკვიდრებული ჩვენში იესო ქრისტე. მაგრამ ჩვენ მას ვერ უზნობთ, ვერ განვიცით. როცა ჩვენ ვამბობთ იგივე ბასილ დიდის წირვაში, აქაც დღეს, ოღონდ დღეს ქრისტე არ იყო ნახსენები, სიტყვა ღვთისა იყო ნახსენები. მაგრამ ეს იგივეა, ბასილ დიდის წირვის საიდუმლოებებში პირდაპირ ქრისტეა ნახსენები, როცა ჩვენ ვევედრებით, რომ ჩვენს გულში დამკვიდრდეს. აქ იგულისხმება არა ის, რომ ის არ მკვიდრობს ნათელღებულ ადამიანში, იგულისხმება ის, რომ ჩვენმა გულის კარები გაუხსნათ, ჩვენ ეს განვიცადოთ, ჩვენს არსების არსებაში შემოუშვათ, იმგვარად, რომ ჩვენ მასთან თანამშრომლობა დავიწყოთ. ქრისტე ამბობს, მე ვარ სიცოცხლე. და ეს სიცოცხლე არის სამოთხე და ჩვენს გულში ვეძებთ ამ სამოთხეს, გულის კარებს უხსნით. ჩვენ ამით ჭეშმარიტად ხვდებით, ისე როგორც პავლე მოციქული გვეუბნება აბრაამის ნამდვილი შვილება. დღესაც აღმოვიკითხეთ შესაქმნის წიგნში, რომ იმის გამო, უпроსორად იმ პირობით, რომ აბრაამი ღვთისათნოთ იცხოვრებს, ამის გამო ღმერთი მასთან აღთქმას დებს. აღთქმას დებს, რომ თვითონ აბრაამი და მისი შთამომავლობა მარადიულად იცხოვრებს აღთქმულ ქვეყანაში და რა არის აღთქმული ქვეყანა სულიერ გაგებით თუ არა სამოთხე, რომელიც ჩვენ დავკარგეთ. უпроსორად რაც დავკარგეთ, იმაზე მეტს ვიღებთ უკვე აქვე ამ სოფელში ხორცში მყოფნი, თუ ჩვენ გულში ღმერთს დავიმკვიდრებთ. ვინ არიან აბრაამის შთამომავლები? ჩვენ ვართ აბრაამის შთამომავლები, როგორც პავლე მოციქული ამბობს. იგი ჩვენი სულიერი მამა არის. და ის აღთქმა, რომელიც აბრაამთან დადო, ის აღთქმა განახლებულია ჩვენთან. ჩვენ ამას ყოველ წირვაზე ვისმენთ, როცა აღესრულება ევქარისტიული საიდუმლოება. მიიღეთ და ჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი, სუთამისგან ესე არის სისხლი ჩემი. აღლისა აღთქმისა. ჩვენ ყველანი ვართ ის ადამიანები, აბრაამის შთამომავლები, სულიერნი, რომლებსაც განკაცებული ღმერთი თითოეულ ჩვენგანთან დებს აღთქმას. და ეს სიტყვები კიდევ ვიმეორებ, ყოველთვის გვესმის, ყოველთვის ხდება ამ აღთქმის განახლება. ეს არის სისხლი ჩემი აღლისა აღთქმისა თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული. მაგრამ ჩვენ გვეუბნება რა ხდება ამ დროს ჩვენში? მისატევებელად ცოდვათა. რას ნიშნავს მისატევებელად ცოდვათა? არა იმ მარტივ გაგებას ცოდვისა, როცა რაღაცას ვახშევებ და იურიდიულად მეპატიება, არამედ როცა ხდება ჩემი შინაგანი მეტამორფოზა, როცა იმდენად სინამდვილე ხო ეს არის მეტამორფოზა, გონების ცვლილება, როცა ადამიანს აბსოლუტურად განსხვავებული სოფხედელობა ენიჭება და ამ სოფხედელობით იგი სამყაროს მიღმა იყურება. ხშირად არის ხოლმე რომ ადამიანები რაღაც ნახევრად ქრისტიანულ მდგომარეობაში იმყოფებიან. პრინციპში ეს არც არსებობს, მაგრამ რაღაც რელიგიური ადამიანი იწყებს ეკლესიურ ცხოვრებას. რელიგიურმა ადამიანმა ეკლესიურად შეიძლება მთელი ცხოვრება იცხოვროს. რელიგიური ადამიანი შეიძლება იერარქიაშიც აღმოჩნდეს და სასულიერო პირიც გახდეს. მაგრამ თუ მასში არ მოხდა ჭეშმარიტად არ მოხდა მეტანოია, რომელიც ნიშნავს გონების ცვლილებას, პირდაპირ თარგმანი ესეთია. ანუ თუ მასში არ მოხდა რეალური ფერისცვალება, ამოტრიალება მთელი მისი არსებისა, რომ მან სამყაროს მიღმა ყურება დაიწყოს და ეს მისი შინაგანი მოთხოვნილება გახდეს. ოღონდ სამყაროს მიღმა ყურება, ეხლა ასე ვაკეთებთ ხელით წინ, მაგრამ სინამდვილეში ეს უბრალოდ სიმბოლური სახე არის, ისე როგორც მაგალითად ხელებს აღვაპყრობთ ხოლმე ზეცად ლოცვის დროს, ესეც სიმბოლური მდგომარეობაა, თორე სამყაროს მიღმიერი ყურება ნიშნავს გულის და იმის სიღრმეში ყურებას სინამდვილეში. იქიდან არის გასასვლელი ზეცაში, რომელსაც ამ სოფელში გეომეტრიული მიმართულება არ აქვს. ეს ყველაფერი სიმბოლოებია. და ადამიანი შეიძლება რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობდეს და მეტანოია მაშინ მომხდარი პრინციპში არ იყოს. მას ჰქონდეს შეიძლება სინდისის ქეჯნა, გარკვეული ცოდვების გამო, რაღაც დასაწყისი შეიძლება იყოს აი ამ მეტანოიისა მხოლოდ, მაგრამ ჭეშმარიტი მეტანოია თუ არ მოხდა, ადამიანი შინაგანად მკვდარია მაინც. და არ არსებობს მექანიზმი, ხშირად მოდიხართ ხოლმე და წუხართ ახლობლებზე, რა ვქნათ, რა გავაკეთოთ, არ არსებობს მექანიზმი ადამიანისათვის ცნობილი. ან შეიძლება საერთოდ არ არსებობს ესეთი მექანიზმი. ალბათ არ არსებობს. არც ღმერთის ხელში. რომ ადამიანს მიუსადაგოს მექანიზმი, გადაატრიალო და მაშინ მეტანოია დაიწყოს. იმიტომ რომ მეტანოია
ანუ შინაგანი ფერის ცვალება, აბსოლუტური თავისუფალი გადაწყვეტილებაა თითოეული ადამიანის. და რატო იღებს ზოგიერთი ადამიანი ამ გადაწყვეტილებას და რატომ არ იღებს, კაციშვილმა არ იცის ეს. ეს აბსოლუტურად დაფარულია ჩვენთვის. რა ხდება ადამიანში ამ დროს? ადამიანი ღმერთივით თავისუფალია. აუღებელი ციხესიმაგრეა ნებისმიერი ძალადობისათვის. ის შეიძლება ფიზიკურად გაანადგურო, ფსიქოლოგიურად, ესე იგი მოსპო. ადამიანის სახე დააკარგინო, ან რა ვიცი, რას გინდა გაუკეთო, მაგრამ აი ის რომ მეტანოია მოხდეს, რომ მან თავისი გადაწყვეტილებით სამყაროს მიღმა, ყურება დაიწყოს და შეძლოს, ეს მხოლოდ მისი გადასაწყვეტია. და თუ ადამიანმა ეს გადაწყვიტა, ადამიანი იწყებს თავის თავში ჭეშმარიტი სიცოცხლის ძიებას. ოღონ ამის აი უკვე ასეთი ადამიანის, რომელმაც ეს გადაწყვიტა, ასეთი ადამიანისათვის კი მიცემულია ის მექანიზმი თუ გასაღები, რითაც ის ამას მოახერხებს, ამას ლოცვის ისიხასტური, საერთოდ ცხოვრების ისიხასტური პრაქტიკა, კონკრეტულად გონიერი ლოცვა ქვია. როდესაც დაჟინებით იყურები შენ შიგნით, კიდევ უფრო შიგნით და იმის შიგნით იყურები, რომ როგორმე იესოს მიაკვლიო და კარები გაუღო. თუ ეს მოხდება, ადამიანში იწყება ნამდვილი სიცოცხლის განცდა, რომელიც აღარ არის ბიოლოგიური სიცოცხლე, არ არის ფსიქოლოგიური სიცოცხლე. ის უბრალოდ არც სულიერი სიცოცხლე არ არის. ეს არის პირდაპირ ქრისტე. სულიერი ცხოვრება და ეს ტერმინები ზედმეტი იქნება უკვე. ეს არის პირდაპირ ქრისტე. როგორც პავლე მოციქული ამბობს, მე აღარა ვარ ცოცხალი, ჩემში ცოცხლობს იესო ქრისტე. პავლე გვეუბნება მომბაძეთ მე, ეს ჩვენი გზა არის. ასე დროს ადამიანს აღარ ეშინია სიკვდილის. იმიტომ რომ მისთვის სიკვდილი აღარ არსებობს. მისთვის ასეთ გამონათებების პერიოდში სანატრელი ხდება სიკვდილზე ფიქრი. იმიტომ რომ ასე დროს მას ადამიანს ასე დროს ღმერთი გამოცდილებას აძლევს. რომ სიკვდილის დროს იგი რეალურად ტოვებს. არა მარტო ამ სამყაროს, არამედ თავის სხეულს. ამ პირიქით, არა მარტო თავის სხეულს, არამედ თელ სამყაროს. იმ გულის კიდევ უფრო სიღრმეში რომაა და რომლის საშუალებითაც მას ღმერთთან ურთიერთობა აქვს, ანუ თავის უკვდავ სულთან ერთად ტოვებს ამ სამყაროს. და იგი რეალურად გზნობს, რომ მიღმიერ სამყაროში სიცოცხლის უნარი გააჩნია. აი ამ გამოცდილებას იძებს ადამიანი და ამის მაგალითები ეკლესიის ისტორიაში ძალიან ბევრია, როცა ჯერ კიდევ ხორცში მყოფი ადამიანი იძებს გამოცდილებას სამყაროს მიღმიერი არსებობისა. და ეს დიდი ბედნიერებაა. ისეთი ბედნიერებაა, რომ ვერანაირი სიტყვა ამას ვერ იტევს. ეს გამოცდილება ეკლესიაში არსებობს. და საერთოდ გონიერ ლოცვა ვახსენე. გონიერ ლოცვას აქვს საოცარი უნარი ადამიანი განსწავლოს საღვთო მადლით. გონიერი ლოცვის დროს, როცა ადამიანი დაჟინებით თავის თავში იყურება და ქრისტეს ეძებს და ამისათვის არიშურებს დროს, შესაძლებლობებს, ფიზიკურ ძალებს და ასე შემდეგ, პერიოდულად ხდება ხოლმე უცნაური რამ. შეიძლება ადამიანმა კვირები, თვეები წვალობს და პერიოდულად ხდება ხოლმე გამონათებები. როცა ღმერთი გასწავლის ისეთ რამეს, რას არსად არ წერია. ან თუ სადმე წერია, იმას ვერანაირად ვერ იგებ. და აი ამ გამონათებებით უფალი ახალ გზას გიჩვენებს. უფალი ცდილობს შენს ახალ სიმაღლეზე აყვანას. უფალი ახალ შუქურას გინთებს. და აი ამ ყველაფრით ადამიანი ნელა იმდენ რამეს სწავლობს. კიდევ ვიმეორებ, რაც არსად არ წერია. ან წერია და ვერ იგებს ადამიანი ამას, იმიტომ რომ ეს დაფარული ცოდნაა. დაფარული არა იმიტომ, რომ ღმერთმა დაგვიმალა, არამედ იმიტომ, რომ ჩვენი მისაკვლევია და ჩვენს მიერ განცდადია. და ასე დროს ადამიანი ჭეშმარიტად აბრაამის შვილი ხდება და ჭეშმარიტად იმკვიდრებს იმ აღთქმულ ქვეყანას, ჯერ კიდევ ხორცში მყოფი, რომელიც
თავის გულის გულშია და იმის სიღრმეშია და მე იქიდან ასასვლელი მარადისობაშია, რომელი მარადისობაც უკვე აქ ამ სოფელში ჩვენი გულის გულში და კიდევ უფრო სიღრმეში იწყება, იმიტომ რომ მას ამ მარადისობას, მას ამ სიცოცხლეს, მას ამ ბედნიერებას, მას ამ ყოველგვარ სიკეთეს ჩვენი უფალი იესო ქრისტე ქვია. ამინ. ამინ. მადლიუფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.